არ დაგისახელოთ, პარაოზივით გაგდით სიგარეტები. ყველაფრის ჩამდენები ხართ ქალები. რა თქმა უნდა, სიმართლეს ამბობ. და ქალს, რომელიც ერთგული ადამიანი უჯრას დაბჯორდა და არავის არ იკარებს დღეს. ქეთი ეგ იდუნაშვილს აბულინგებთ? რომელი ქალიც პატიოსნებაზე დებს თავს, რომელი ქალიც შვილის გამო სწირავს სიცოცხლეს, რომელი ქალიც სიყვარულით უდგა ერთგულ ყოფილ მეუღლეს. თქვენ ჩემზე ლაპარაკობთ? დღე არის არ ამძინავს, ღამე არის არ ამძინავს. ხალხი მხედავს მე რამხელა პატიოსნებას და რეპუტაციას ვინახავ. მიუხედავად იმისა, რომ კიდევაც მე გუშინ რო გავგიჟდი, მაგიუთხარი უჩას, რომ არ მინდა სახელი გამიყვდეს. ანკა არ გახვიდე. ერთი წამი თქვენ თუ გინდათ მე საზოგადოებას უნდა ველაპარაკო რა. და თქვენ გეხართ და თქვენნაირი არა ქალი, არა რეგალური ქალები, რომ ჭაბაშვილის ლაიში ფეხებ უკალკოტკოები ხართ ასულები და კერდგადმოყრილები, თქვენ მე მაბულინგებთ? და ქეთი ეგიდუნაშვილი უწესიერესი, ულამაზესი მეუღლე, რომელიცა ყავდა უჩა ჭაბაშვილს და გვერდში ბედნიერები იყვნენ, თქვენნაირი ხალხი მეუბნება, რომ მე არა ვარგი ვარ და ის კარგია? მე შეიძლება მაქვს დიდი ასაკი, თქვენზე მეტად წმინდა ქალი ვარ, თქვენზე მეტად ნიჭიერი ქალი ვარ, თქვენზე მეტად ჭკვიანი აზროვანი ადამიანი ვარ და თქვენზე მეტად მაღლა ვდგევარ. მე ჩემი ქმრისთვის არ მიღალატია. მე ჩემი ქმრისთვის არაფერი ზედმეტის შეურაცხყოფა არ მიმიყენებია, არც ხელი დამირტყია და მიცემნია, არც ტელეფონი გამომიძანია, აგერდევს აი ტელეფონი. იკა არ დაიხარე რა, ხო. ერთი წამი დათო, თვითონ დევს ეს ტელეფონი და მომცა, მე რო ვეუბნეოდი წაიღე მეთქი კახეთიდან. და ანალოგიურად მე არასდროს ზედმეტი შეურაცხყოფები, ლანძღვები და გინებები TikTok პლატფორმაზე არ მომიწვია, რასაც სხვა ტიკტოკელები კადრულობთ. მე ციბილ სიტყვებს არა ვხმარობ, ესა რა ქვია, უწმაწურ სიტყვებით არ გესაუბრებით, უზრდელურად არ გიდგებით და ჩემგან არ მოდის ბულინგი ვინმეზე. აი როგორ უნდა დამაბულინგოს თქვენნაირმა ნაგავმა საზოგადოებამ, თქვენნაირმა ბოროტმა საზოგადოებამ. ყველას ესმის. ყველას ესმის ეს ყველაფერი. თქვენში არის იშხამე, ნეგატივი, თქვენ კაცებში რო გულაობთ და მანქანედან მანქანაში გადადიხარ და მთელი კაცები მოიარეთ, ქეთის აჭერთ ეხლა წინს, რომ ქეთი ყოფილა კაცების გიში ღმერთმა დამიფაროს. აი ასე გადავიწევ პირჯვარს. მე კაცი არ მაინტერესებს საერთოდ. ერთადერთი შევუშვით თავში. ჩემთვის კაცი დახურული თემა არის. მე ეხლა კაცი რომ მაინტერესებდეს, 5 დღეა მეუღლესთან არა ვარ. რა, ვერ წავიდოდი, ვერ ვიფლირტავებდი, ვერ გავერთობოდი? აი ამას ამ ტვინში რატო არ აყრით? თუ თქვენ რაც გინდათ ის უნდა ილაპარაკოთ მარტო. და თქვენ უნდა ამტკიცოთ თქვენი ბეჭდები დასვათ. თქვენ ახლა შვილო გასანაცლებელი ბნელი ხალხი. თქვენ წარსულებს მიხედეთ, თქვენი ცოდვები დათვალეთ, თქვენი კაცები დათვალეთ, თქვენი გათხოვებები დათვალეთ, მე შემეშვით. აი ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა. მადლობა. არა და იგი რა ქვია, მეგობრებო, მართლა ისეთი თემა, რომ ბევრი არის, როგორი რაღაცა ისე, ანუ ადამიანები ერთმანეთს ჭამთ. და ბევრი არის აქ ხო? ამათ უნდა ილაპარაკო ჩემზე, რომ ვინმესთან გავივლი კარუზო წამასვეს. მადლობა და არ დაიხარჯო. კობამ წამიყვანა იმაში გუდვილში, წამასვეს, უჩას მიუტანეს ამბავი. აი ამ ყველაფერს რო ლაპარაკობენ ადვილად, ეს ქალები არიან და ეს ხალხნი არიან? თავიანთი თავი დათო რაც არ გქონიათ მომისმინე გენაცვალე, რაც თავიანთი თავი გქონიათ ადვილად რომ რუშობას იწყებენ. მე ეგეთი არა ვარ ძმაო. მოვკვდები და არ გავბოზდები და მე ჩემ რეპუტაციას არ შევლახავ. მე სხვანაირი ქალი. ბევრი ახლა ბევრი რამდენი ქმარიც არ უნდა გამოვიცვალო. აი მაგაში ვეთანხმები, ბევრი არის. არ უნდა გამოვიცვალო. მე ყოველთვის ვარ აგრესიორი რუშობაზე. ადამიანები არიან, ნუ იხარჯებით.